საქსტატის ინფორმაციით 2015 წლის აპრილში წინა თვესთან შედარებით საქართველოში ინფლაციის მაჩვენებელმა 0.3% შეადგინა. მოცემულ პერიოდში ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილება შემდეგ ჯგუფებზე. ტრანსპორტი წინა თვესთან შედარებით ფასები გაიზარდა 1.8%, ფასები გაიზარდა სატრანსპორტო მომსახურებაზე 1.7% და პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე 2.1%. მოცემულ პერიოდში ფასები გაიზარდა ალკოჰოლურ სასმელებსა და თამბაქოს კოზე 1%. საქსტატის ინფორმაციით 0.3% ფასები შემცირდა სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე. ფასები შემცირდა რძის, ყველის და კვერცხის ჯგუფებზე -2.7% და ბოსტნეულსა და ბახჩეულზე -2.6%. ფასები 5.2%-ით გაზრდილი ხილზე.